საინტერესოა რა ასეფუძნება ამერიკის შეერთებული შტატების და ირანის ისტორიული მტრობა, რამდენად რეალურია გენერლის სიკვდილის შემდეგ ირანში დაწყებული გლოვა და როგორია საზოგადოებრივი განწყობები ირანში. შოთა პაპავა, ფილოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრი, იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენი გადაცემა. მანამდე კი რაღაცნაირად შეგვიძლია პრინციპში გავიმეოროთ ხო ის მოვლენები, რაც მიმდინარეობდა ახლო აღმოსავლეთში. ჩვენ ნახეთ, რომ ირანი გადავიდა აგრესიულ ხმედად და გავრცელდა ექსპერტული მოსაზრებები ექსპერტულ წრეებში, რომ ეს იყო ირანის მცდელობა ძალაეჩვენებინა, თორე სინამდვილეში ძალიან ფრთხილად იყო, რომ რომელიმე ამერიკული სამხედრო არ დაღუპულიყო და საბედნიეროდ არც არავინ დაღუპულა პრინციპში. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ველით, რომ დღეს თბილისის დროით 11 საათზე დონალდ ტრამპის პრესკონფერენციას ვიხილავთ, სადაც გავიგებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ფოტოსაც ხედავთ ჩვენ, ვახსენეთ, რომ აი ის გლობის კადრები, სადაც ვთქვათ ამ სამოქალაქო პანაშვილს გასვენების საკითხს 50-მდე ადამიანი ემსხვერპლა. ეს ციფრი ზუსტი ჯერჯერობით. და როგორც ირანული მედია წერს, გენერლის მარტვილობის თანამოზიარენი გახდნენ, ისინი ზგმირებად გადაიქცნენ ამ მოვლენების პარალელურად. შოთა პაპავა გვერდება პირდაპირ ეთერში, საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრ, ფილოლოგი. ბატონო შოთა, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გესმით ჩვენ? საღამო მშვიდობით, მოგესალმებით. პირველ რიგში ჩვენ გვინდა საუბარი დავიწყოთ ირანის შიდა საზოგადოებრივი მდგომარეობაზე. ჩვენ დღეს განვიხილავდით, რომ ირანში არის რაღაც სახალხო პროტესტის მუხტი. ჩვენ ხედავთ, რომ ირანი სანქციების პარალელურად საკმაოდ რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაშია და ეს მოცემულობა, რომელიც ახლა ის აღმოჩნდა საერთაშორისო არენაზე, ირანის რეჟიმისთვის ხელის შემშლელი ფაქტორია თუ პირიქით ამ რეჟიმის გამყარებას გამოიწვევს რაღაცა საგარეო მტრის ხატის ირგვლივ? მე მგონი რომ უფრო სავარაუდო მეორე სცენარია იმორიდან, რომელიც თქვენ დახატეთ ახლა. პრინციპში ამერიკის პერსპექტივიდანაც იგივე ლოგიკით ოპერირებით, ხო, რომ რეალურად შიდა პოლიტიკური მიზნებისკენ მიმართული აქცია იყო ეს ყველაფერი, ხო? და ირანმა შესაბამისად უპასუხოდ ვერ დატოვა ეს ისევ შიდა პოლიტიკური მოსაზრებიდან გამომდინარე, თუმცა ძალიან დიდი სიხშირე იქნებოდა, რომ უპასუხოდ დაეტოვებინათ ეს და რაღაცნაირ თამაში ჩავებით, სადაც ორივე ქვეყანას შიდა პოლიტიკური უფრო აწუხებს, ვიდრე გარე. ტიხბატოშო, საინტერესო ასევე ისიც, რომ აი თქვით, ხო, კადრშიც ჩანს სოლეიმანის ფიგურა, სოლეიმანი თავად, და საინტერესოა სოლეიმანის ფიგურა როგორი იყო ირანელებისთვის. ნუ ჩვენ ისიც გავიგეთ, რომ არაერთი ადამიანი, ათობით ადამიანი დაიღუპა სწორედ მის დასაფლავებაზე. მის დასაფლავებაზე შეიძლება იყოს. რომელიც გადაიდო, იმიტომ რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა. დიახ, და საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ, იქაური ხალხი ვინც იყო გამოსული აი ამ დაკრძალვის ცერემონიაზე, რა დამოკიდებულება აქვს თვითონ ირანში მიმდინარე მოვლენების მიმართ, თქვათ ერთგვარი პატივისცემა მათი, თქვათ ლიდერის, ეს იყო რეჟიმის მიმართ პატივისცემა, თუ ეს იყო ჩვეულებრივი და მარტივად, რომ თქვათ სახელმწიფო რაღაც ადმინისტრაციული რესურსი მობილიზება გაუკეთა და მოკეთ ამდენი ადამიანი გამოიყვანა ქუჩაში, რომ რაღაც ერთსულონება დაინახა არა მარტო შიდა ამბებში, არამედ მთელ სოფლიოს, რომ სწორედ მათთვის ეს ძალიან დიდი დანაკარგი იყო. ხო, ნახე, სოლეიმანის ფიგურას მე ვერანაირად ვერ დავიცავ და არავის დასაცავი არ არის ის, თუმცა ცხადია, რომ აქ ეს აღიქმა როგორც თავდასხმა ქვეყანაზე და შესაბამისად სათანადო რაღაცა ერთობაც შეიძლება არსებობდეს ფიგურის გარშემო, მაგრამ ირანშივე, მაგრამ გაფიოდ უნდა ითქვას, ვინ იყო სოლეიმანი, ხო? ანუ სოლეიმანი იყო ჩვეულებრივი პატარა მონსტრი, რაც ისე პატარა სპეციალის, რომლის ასე ვთქვათ, ხელებზე ბევრი სიცხლი იყო, ფაქტობრივად გენოციდის ავტორი იყო სირიაში და სირიელი ხალხის ალეპორო დაეცა ალეპოს დაცემის დროს, უამრავი საშინელება მას ჩადენილი და სწორედ ამ მორალური უპირატესობის ფორალური უპირატესობის პერსპექტივიდან ასევე ლაპარაკობს ამერიკა მისი უპირატესობის შესახებ, ხო, რომ რა გინდათ კონსტრუქტივ ოკა, ხო,
მაგრამ მე ახს გაუსმოდი იმას, ეს არასწორი აქცენტია, როდესაც ერთი მონსტრი მეორეს კლავს და ვიღაცა ხარია ან არ უხარია, იმიტომ რომ ორ მონსტრს შორის ერთს ირჩევს. ან მე აღვნიშნავ პრეზიდენტ ტრამპს და იმ ყურას გენოციდს, რომელიც ფაქტობრივად ნორმალიზებულია ეს ამ რეგიონში. როკლის ნორმალიზაციაში, ეს პრედიმ გენოციდის კულტურის ნორმალიზაციაში, რომელშიც მონაწილეობდა პრემანი, არამარტო მისი ჯგუფია, ხო, ეს დიდი შექმნილი რაღაცა და ამერიკულ საგარეო პოლიტიკასაც თამაში აქვს ჯგუფი და თვალმოვა სხვა პრემანს. სოლემანის მორალური კუთხით, პროცენტ ფელობის მორალური კუთხით გამართლება არაადეკვატური მქონია, იმიტომ რომ თუ მოყალზე აპელირებს, და შეიძლება მორალს აპელირება სოლემანის ფელობისას, იმიტომ რომ ან ინდივიდი ხო, უბრალოდ მაშინ მე რჩება ძალიან დიდი პირი, ასე ვთქვათ, პოზიციაში ვარდები შენ, იმიტომ რომ სოლემანის ფელობა აღარ არ წვიტავს იმ ისე ვიმეორებ ხო გენოციდის კულტურას, რომელიც დამკვიდრდა ამ რეგიონში. და შესაბამისად შოთა ამერიკული მიზეზები აქვს დასაკითხი მე ჩემის აზრით. შოთა თქვენ ახსენებთ, რომ შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე რთული ალბათ რაც ტერორისტთან წინააღმდეგ ბრძოლაში, ზოგადად მონსტრთან წინააღმდეგ ბრძოლაში, არის თავად არ დაიმსგავსო მე ამ მონსტრს, მაგრამ პრინციპში ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები იზოლაციონიზმის პოლიტიკას ირჩევს, ჩვენ მოუწოდებთ ხოლმე, რომ აი არ გინდა ნუდგახარ განზე პირიქით მეტად აქტიური იყავი. ეხლა როდესაც ხედავთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამერიკის პრეზიდენტებს წინასაარჩევნო პერიოდში არ ახასიათებთ ხოლმე მსგავსი ხისტი გაწყვეტილებების მიღება, პირიქით ისინი ცდილობენ ხოლმე, რომ მაქსიმალურად გადაერთონ შიდა პოლიტიკაზე. აი, თქვენი აზრით, ამ პირობებში რატომ გახდა მაინც აუცილებელი დონალდ ტრამპის მხრიდან მსგავსი გაწყვეტილების მიღება? იმიტომ რომ ყველობა გენერლის, მეოთხე კაცის ყველობა მეორე სახელმწიფოში არ არის პატარა და მარტივი გაწყვეტილება. და სწორედ ეს ფაქტს მოითხოვდა პასუხი, ხო? და სხვა შორის პასუხიც ირანის ძალიან ესეთი ზომიერი იყო, იმიტომ რომ არავინ არ დაშავდა ეს შემთხვევითი არისო, მე ყოველ შემთხვევაში ამაში დარწმუნებული ვარ. და ანუ კონსპირაციულ თეორიაში არ არის საჭირო რომ გადავარდეთ, მე მგონი რომ თქვათ იმისთვის, თქვათ ის ძალიან გაფიოთ, რომ დღეს დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია არის ჩიხში. ის არის სრულ პოლიტიკურ კრიზისში, მიმდინარეობს მისი იმპიჩმენტი, ხო, 20-20 არჩევნების პერსპექტივაც მაინც და მაინც კარგად არ ისახება სამომავლოდ, თუმცა არ გამოგვიცხავ იმას, რომ შეიძლება მოიგოს 20-20 არჩევნები მაინც, მაგრამ რაღაცის გაკეთება იყო საჭირო, ხო? და ძალიან პრიმიტიული აზროვნების მიხედვით მარტივია ვთქვათ მიაყოლო თვალი იმას, რომ აი ომი არის ის, რასაც ამერიკულ პუბლიკასაც, ამერიკულ გამომრჩეველსაც გაერთიანებს რაღაც საერთო იდეის გარშემო და გადაიყვანს ყურადღება. ისევა ეს მინდა. შოთა თქვენ იცით ხოლმე, როდესაც ტრამპი როდესაც მოდიოდა და მის დაპირებები ასევე იყო ისიც, რომ ამერიკელი ჯარისკაცები არ დაღუპულიყო, არ იქნებოდა ომი და კონცენტრირებული როგორც აი მახალ ზმნა. იმაჩერ ზობამა აკრიტიკებდა, რომ საარჩევნო წელს აპირებს ომის დაწყებას ირანთან. კი, ირანთან ის თავადაც თქვა და ასევე ისიც თქვა, რომ კონცენტრირებული იქნებოდა, რომ ამერიკა რომ ისე დიდებული გამხდარი იყო და მოკლედ იზოლაცია რაც ახსენა მალხაზმა, ეს იყო მის ძირითად საკითხი. თუმცა ის დაპირებები, რომლისთვისაც აირჩიე შეიძლება ითქვას, რომელსაც ბერმან დობა გამოუცხა და ახლა საერთოდ სხვა საქციელი დავინახეთ, სიტყვებით სხვა სამბობს, ან ხშირ შემთხვევაში საერთოდ გაურკვეველია, ან ძალიან თამამია, ან ძალიან შეკავებული, საერთოდ არაფერს არ ამბობს. აი, რაზე შეიძლება მიუთითებდეს, რა სტრატეგიით მოქმედებს დონალდ ტრამპი? ნუ არაპროგნოზირებადი პოლიტიკოსი რომ არის ეს ახლა ბუნებრივია, თუმცა რა შეიძლება დავინახოთ მის ნაბიჯებში? ანუ ჩვენთვის საინტერესო იყო მისი უკან, თუმცა ეს
კიდე ერთხელ ამბობ, რომ მისი ტვიტების ანალიზი მიფეთქებს ხოლმე ტვინს, მაგრამ მისი უკანასკნელი ტვიტი საინტერესო იყო, რადგან არც ისეთი აგრესიული პოზიცია დაიჭირა. ხო, ეხო მოველოდით, ხო არის მოლოდინი ხოლმე რაღაცა ტრამპისგან, რომ ყოველთვის აგრესიული და ესეთი, ხო, ბრაგადოშიო ესეთი მოტრაბახე პოზიციას დაიჭერს ხოლმე და მისი უკანასკნელი ტვიტი იყო, რომ ყველაფერი კარგად არის, ნუღელავთ, ანუ რაღაცა დონეზე დეესკალაციის კენწა იყვანა თითქოს საქმე, იმიტომ რომ მე მგონი რაღაცა დონეზე გააზრებულია მის გარშემო ის იდეა, რომ იქნებ რეალური ომი არავის არ უნდა აქ და მართლა მესამე მსოფლიო ომზე ყელავთ უკვე ხალხი. და უბრალოდ ძალის ჩვენება რომ საკმარისი ყოფილიყო. მაგრამ ერთი რამე მინდა უცებ დავამატო ყურადღების გადაყვანაზე რა. საერთოდ ეს ამერიკულ პოლიტიკაში ძალიან თქვენ ობამა ახსენეთ, ხო? რომ ობამას აკრიტიკებდა. ოკეი. ხო, აკრიტიკებდა ტრამპი, ახში სანამ თვითონ გახდებოდა პრეზიდენტი და ამბობდა რომ აი ამ დაიწყებს იმიტომ რომ ყურადღება გადაიყვანოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ვითარებაში ძალიან მინდო დღეს თქვენ გადაცემაში ხსენება და აფგანისტანის ხაღალდების, ხო, ალბათ ქართულად ასე იმის, ხო, აფგანისტან ფეიპერს, რომელიც არავის აღარ აქვს, ხო, აი რამოდენიმე თვის წინ ვაშინგტონის პოსტმა გაზეთმა, ხო, ერთ-ერთმა წამყვანმა გაზეთმა ამერიკაში გამოაქვეყნა ესეთი გამრღვევი მასალა, აქამდე დალუქული მასალების ხაღალდების, რომელიც ამტკიცებს იმას, ადასტურებს უფრო სწორედ იმას, რომ 17 წელია ავღანისტანის ომში და ავღანისტანის ომი არის ყველაზე გრძელი კონფლიქტი, რომელშიც ამერიკა ოდესმე ყოფილა, შეუჩერებელი კონფლიქტი, ყველაზე გრძელი ამერიკული ომია. ფაქტობრივად ყველაფერი, რასაც ამერიკული ძალაუფლება გვეუბნებოდა ჩვენ ავღანისტანის ომზე, არის და იყო ტყუილი. და აი ამ 17 წლიან ტყუილში, სადაც გვეუბნებოდა რა ეს ხდება ავღანისტანში, ამბობთ არ ხდება ეს, ხო? ყველაფერი კარგად არის, საჭიროა რომ დაურჩეთ, წარმატებებია, ამბობთ წარმატებები არ არის საჭირო დაურჩეთ და აბსოლუტური კატასტროფა ხდება, რომ შეხედოთ აი ამ რეპორტაჟს Washington Post-ის ნახავთ რამდენი ტყუილია ნათქვამი 17 წლის განმავლობაში ამ ომის შესახებ. და ამის ნაწილი იყო ობამა, აქამდე ვიდიოდი, ხო? ანუ ეს არ არის მხოლოდ ტრამპის პრობლემა თუ დანაშაული. მაჩვენებელი, ხო, ეს არის ძალაუფლებაში მყოფი ადამიანების მაჩვენებელი, რომელიც ომს ხშირად იყენებენ თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. აი ეს არის და ეს მეტი არც არაფერი, ხო? ომი არა, რომ თავის თავადი რაღაცა, რომელიც აუცილებელი რაღაც მორალურ ნიადაგზე, ხო, როდის ვიცით ასეთი ომი უკანასკნელი, ალბათ მეორე მსოფლიო, ხო? მეორე მსოფლიო ომი, რომელიც მორალურ ნიადაგზე საჭიროა თავის თავად როგორც ასეთი. ხო? იმიტომ რომ ებძვი აბსოლუტურ ბოლოტებას და მაგის მერე ესეთ მაგაზის მოყვანა ფაქტობრივად შეუძლებელია და დღესაც იგივე რაღაცა შევარ. რისთვის არის საჭირო ომი ირანთან? აი ვინმე მემარჯვენე დამიჯდეს და ამიხსნას რა მიზეზებისთვის არის საჭირო ომი ირანთან? იმ შემთხვევაში, როდესაც მე მაგას მივიღებ იმას, რომ ერაყთან ომი თქვა პრაგმატული მიზეზების გამო იყო, იმიტომ რომ უნდოდა თქვა ნავთო, ხო? და ნავთობის პროდუქციაზე დაუფლება. აუ მივიდეთ ამ პრაგმატულ ახსნა თქვა ერაყის კომისია. არ ვიცი რამდენად ჩემს კომპეტენციაშია ეხლა გიპასუხოთ ამ კითხვაზე, მაგრამ ნუ ამბავი არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ძირითადად ორი სახის ომს აწარმოებს, ხო? ერთი, როდესაც ის არის თავდაცვით მდგომარეობაში და მეორე, როდესაც ის არის მსოფლიო პოლიციელი და როგორც მსოფლიო პოლიციელი ისე მოქმედებს საერთაშორისო არენაზე, ხო? კი ბატონო, და ეს ხარდება როგორც თითქოს თავდაცვის ომი, ხო, რომ ირანი წარმოადგენს და 80-იანებიდან ფაქტობრივად ეს იდეა ჩარჩენილია როგორც მანიათ, ანუ ირანი რო გამორჩათ, იმიტომ რომ დანარჩენებს გადაუვარეს, მაგრამ ირანი ხო გამორჩათ დიკ ჩეინის და
ვულფოვიცებს და დანარჩენ მემარჯვენე უფროსი ბუში არ დაგავიწყვეთ ბატონაშვილი უფროსი ბუში ხო და ეს აქ ჩარჩენილი დღემდე მაგრამ რეალურად გამართლება არა არა ღერატო არის საჭირო ეს ომი და მე ძალიან მიხარია რომ გამოკითხვათა უმრავლესობა აჩვენებს რომ ამერიკის ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდათა დიდი უმრავლესობა აბსოლუტურად არ ემყრობა ომს ირანს კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ პრინციპში სანამ საუბარს შევაჯამებდეთ თქვენს წინა ან თქვენამდე სტუმრად ყავდა ბატონი ზურა და მასთანაც ეს კითხვა დავსვით საქართველოსდან როგორ ჩანს ეს ყველა თქვენ ახსენეთ რომ ზურასთანაც ვისაუბრეთ რომ საკმაოდ ისე აღვიქვით სენსიტიურად ქართულმა საზოგადოებამ არ ვიცი შეიძლება ჩემი რაღაცა Facebook სამეგობრო ასეთი მაგრამ საკმაოდ სენსიტიურად აღიქვა ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები რამდენად არის ეს მართლა ხალხს რამდენად ეშინია იმის რაც ხდება ახლო აღმოსავლეთში და მართლა ეშინია თუ არა ხალხს მესამე მსოფლიო ომის ამ მოვლენებს რომ შეიძლება მოხდეს და აგვიფეთქეს. და პოლიტიკური პარტიების დამოკიდებულება და ჯგუფები როგორ ხედავენ და აღიქვამენ ამ მოვლენებს. პოლიტიკური პარტიები არის სამთავრობო სექტორი მოქალაქეები. სხვადასხვა წარმოადგენლები დიახ. ხო, ამას ანუ ქართული საზოგადოების ესე ნაწილაკებად ვერ დავყოფ თქვა რომელიმე ქართული ჯგუფი როგორ რეაგირებს და ძირითადი აზრი რა არის, აი რა მოსილებს. ძირითადად მე რა ვნახემ, ჩემთვის შემძარავი იყო მაგალითად ის ფობიები და ქსენოფობია და ირანოფობია და ვაშაომი, რომელიც ქართულმა მოდი პირობითად მემარჯვენეები დავარქვა, თუმცა უკანასკნელ ადამიანები მგონიან ისინი ზოგადად რომლებმაც გაიხარეს ეს ამბავი. აი ეს მე ყველაზე ძალიან საქართველოს საერთოდ ამ ეს აზრი რო არის. ბატონიშოთა სულეიმანის ყელობაზე გულის დაწყვეტას ნუ მოგთხოვთ ახლა და სხვა ყველაფერს გაგიგებთ. ყველა არგუმენტში წამოყვებით, მაგრამ მანდ გულის დაწყვეტა არ შეგეშალოთ. მე მაგას აბსოლუტურად სულეიმანის ყელობაში მე საერთოდ არ ხდება გული არანაირად. და არავის არ დავაყვედრი იმას, რომ რატო წდება სულეიმანის ყელობაში გული. აბსოლუტურად ადამიანი იყო მკვლელი და მოკვდა და ანუ ვინმეს რომ ეს გაუხარდეს აბსოლუტურად ჩემთვის პრობლემა არ არის. ჩემთვის გასაკვირი ის არის, რომ მოსალოდნელი ომი ირანთან ამერიკის უხარია საქართველოში. მაგალითად ესეთი აზრი არაერთი ადამიანისგან მინახავს, ნუ Facebook-ში ვიწეში სიმაზე რო თქვა, ხო? იმიტომ რომ ლაივში ძირითადად არ ვეუჭერტებია ასე თავს, მაგრამ Facebook-ში წერში მინახავს გავრცელებული აზრი, რომ აბა დავაი, ხო, აბა აბა წავედ ამერიკა ირანზე და როგორ გვიხარია, რომ ირანზე მივდივართ, იმიტომ რომ ირანს ხო საერთოდ უნდა გადაუვარო. შაჰაბასის ჯავრი უნდა ვიყაროთ. კი, და ქართველი სამეთი გულს მოეთხეს, რაც შემზარავი და საშინელი აზრია. ამასთანაც რა დღეს დილით ისიც ვნახე ინტერნეტში ვწეში, რომ ვიღაცა ელავდა საქართველოსი არ დაიწყო ნაცი ჩამოსვლა. ო იქ თუ ამბავი დატრიალდა და რამდენი ბინები აქვს ნახეთი საქართველოსში და ეხლა გადმოულენ აქ საცხოვრებლად. ხო, ნუ კი, ჩვენ გვარს არ დავასახელებ, მინისტრიც ყავდა ერთი ირანოფობი, არ ვახსენებ ახლა რომელი იყო. ისედაც მიხვდება ჩვენი მაყურებელი. საეთერო დრო გვიმთავრდება სამწუხაროდ. მადლობა უნდა გითხრათ თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის.